შედეგს ხო გვაძლევს ეს ყველაფერი. ეს 170 დღიანი ეს ამბავი, რომელიც იქ ვიკრიბებით ყოველ დღე, ხო? რომ იკეტება რუსთაველი, ხედავთ თუნდაც რა გააკეთა ამ შემთხვევაში, ის თქვა კონგრესის სხდომამ, ხო? ეხლა სენატშიც დარწმუნებული ვარ, რომ მოიქცევენ ისე რომ ჭეშმარიტი სენატორები უნდა იქცეოდნენ, ხო? რომიდან მოყოლებული, ხო, ბუნებრივია. ასე რომ დარწმუნებული ვარ, რომ ამას შედეგი იქნება. ყოველ შემთხვევაში რეპუტაციული შედეგი უკვე აქვს აი ქოცებზე, იმიტომ რომ რეალურად ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ ამან ყველაფერმა იმუშავა. მე მომისმენია ბევრისგან აი ნიჰილისტური განწყობა, რომ ისე აი კი არა რო დავდივართ კი რას ვაკეთებთ. აი ამას ვაკეთებთ. ყურადღების ცენტრში მოხვდით, ხო? რა თქმა უნდა, არ ყოფილა, ისევ დავუბრუნდე იმით, არ ყოფილა ასე, როგორც დღეს არის. წამოგიდგენიათ, იკრიბება კონგრესი იმისთვის, რომ ამ პატარა ქვეყანაზე დადგენილება გამოიტანოს. თო ნახეთ, 80% აძლევს ხმას საქართველოს პროგრესის და განვითარების რაღაც პროექტს. ხო, აი წამოუდგენელი რაღაცა, მე არ ვიცი, ისტორიას მეტნაკლებად ვიცნობ და შემიძლია გითხრათ, რომ მე ასეთი რამე არ მახსოვს. არ გახსოვთ, ხო? ხო და ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი მოგებაა და პირდაპირ აი შედეგი ეს არის. შედეგი სახეზეა ხალხო, შედეგი სახეზეა. უბრალოდ არ უნდა გავჩერდეთ რა.